როგორ უნდა გაიგო, მოიგე თუ არა და რა საბუთები დაგჭირდება გრინ ქარტის მოგების შემთხვევაში. შედი ვებგვერტზე dvprogram.state.gov. შეიყვანე შენი confirmation number, გვარი და დაბადების წელი. თუ დაინახავ გვერდს წარწერით You have been selected, გილოცავ, შენ მოიგე გრინ ქარტი. შეინახე confirmation number, მოგების გვერდი და case ნომერი. რაც შეიძლება სწრაფად შეავსე DS-260 ფორმა, ეს არის მთავარი განაცხადი ამერიკის ვიზისთვის. DS-260 ივსება ონლაინ, მხოლოდ ინგლისურად და მხოლოდ ერთხელ. დოკუმენტები, რომლებიც დაგჭირდება DS-260-თან ერთად. პასპორტი, დაბადების მოწმობა, ფოტოსურათი მიღებული მოთხოვნების მიხედვით, ცნობა ნასამართლეობის შესახებ, დიპლომი ან სკოლის ატესტატი, სამხედრო ბილეთი, ქორწინების ცნობა, ფინანსური დოკუმენტი, ანუ ბანკის ამონაწერი. ყველა დოკუმენტი უნდა იყოს ნათარგმნი ინგლისურად. გაიარე სამედიცინო შემოწმება. თბილისში ეს არის ციტო. მოგცემენ დალუქულ კონვერტს, ან შეიძლება გითხრან, რომ თავად გაგზავნიან საელჩოში დალუქულ კონვერტს. მთავარია არ გახსნა ეგრეთ წოდებული ყვითელი კონვერტი. დაელოდე ინტერვიუს. ინტერვიუს თარიღი და დრო გამოგეგზავნება ელექტრონულ ფოსტაზე, რომელიც მიუთითე DS-260-ის შევსებისას. გამოიწერე ჩემი გვერდი, კომენტარებში დამიტოვე სიტყვა საბუთები და როგორც ყოველთვის გამოგიგზავნი სრულ ჩეკლისტს.